მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ უნდა გავიაროთ კიდევ ერთი ტრენინგი, რომელიც ძალიან საყურადღებოა ჩვენი ახალი პარტნიორებისათვის. მიუხედავად დღესასწაულისა, ჩვენ დღეს მაინც ვმუშაობთ, ტრადიციულად პარასკევია და გვაქვს ტრენინგი ჩვენი პარტნიორებისათვის. Როგორც ვიცით, კომპანია SkyWay Community, მეგობრებო, უკვე 2014 წლიდან ამ პლატფორმაზე, SkyWay Community-ს პლატფორმაზე მუშაობს და გვაქვს ესეთი მიმართულება. SkyWay Community-ს აქვს კრაუდ ინვესტინგის მეთოდი გამოყენებული, სადაც ადამიანები აკეთებენ ინვესტიციას, ყიდულობენ სააქციო პაკეტებს და მათ ქვიათ ინვესტორები. Არის მეორე მიმართულება, როდესაც ინტერესდება ინვესტორის პარტნიორული პროგრამით და ხსნის მენიუ, სადაც ადასტურებს თავის პარტნიორულ პროგრამას. ამ შემთხვევაში მას ეხსნება მენიუში განყოფილება, სადაც არის მარკეტინგის გეგმა, სადაც არის ანაზღაურების გეგმა, ეცნობიან ამ საკითხებს და შემდეგ ძალიან დიდი ინტერესით მუშაობენ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ამ ბოლო ხანებში, მეგობრებო, ძალიან აქტიურად ითხოვენ და ინტერესი გაჩნდა სწორედ იმ შემოსავლებისა, რომელიც დივიდენდებამდე და აქციების ბირჟაზე გასვლამდე შეიძლება ქონდეს ჩვენ პარტნიორული პროგრამით. ძალიან აქტიურად დაინტერესდნენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ დღეს საქართველოზე ვისაუბროთ, თუმცა მთელ მსოფლიოში არის ეს პრობლემები. ხო, არის დასაქმების პრობლემა, არის სამსახურების, ხელფასების შემცირების და ათასი ასეთ ვთქვათ ეკონომიური პრობლემებია და ასე ვთქვათ აქტიურად დაინტერესდნენ ის პარტნიორები, რომლებსაც აქამდე მხოლოდ ინვესტიცია ჰქონდათ გაკეთებული და ამ იქეთ არ აინტერესებდა ვთქვათ კონკრეტული ეს საკითხები და არიან ახალი პარტნიორები, რომლებიც პირდაპირ ეძებენ მაგალითის მაგალითის შემიძლია მოვიყვანო ონლაინ სივრცეში პლატფორმებს, საიდანაც შეიძლება თანხების გამომუშავება და აი ამ იმ შეთავაზებებზე, რაც ზოგადად დღეს სოციალურ ქსელებში პლატფორმებზე არის, იმ შეთავაზებებთან ერთად, როდესაც გადის ჩვენი რეკლამები, ძალიან განსხვავდება ჩვენი წინადადებები და შეთავაზებები სხვა დანარჩენი კომპანიებისაგან. გამომდინარე იქიდან, რომ დღეს არის ისეთი პირობები, რომ ჩვენ არ გვაქვს პროდუქტი, რომელსაც მიდანა ჭირდება, ჩამოტანა ჭირდება და ასე შემდეგ, ამდენად თავისუფალია ძალიან ბევრი ბარიერისგან ჩვენი პლატფორმა და ჩვენი პროდუქტი. ამისგან არის აბსოლუტურად თავისუფალია. მთავარია ადამიანი ინფორმაციულად იყოს მზად, ერკვეოდეს ცოტა საინვესტიციო ფონდში და საინვესტიციო კომპანიების მუშაობის პრინციპებში. თუ ვერ ერკვევა და თუ ესეც არ აქვს, ყველაფერს სწავლობენ ჩვენთან. ამდენად ჩვენი შეთავაზებები უფრო ასე ვთქვათ მარტივია, გამარტივდა ჩვენთან თანამშრომლობა და ურთიერთობა, გაუმარტივდა ჩვენს პარტნიორებს, ახლებსაც გაუმარტივდათ და აქვე ვიტყოდი, რომ ჩვენ ვატარებთ ახლა პარალელურ რეჟიმში ტრენინგებს, პროფესიონალურ ტრენინგებს, ამჟამად დამოკიდებულებებს, ურთიერთობებს და მოლაპარაკებების ტრენინგებზე ალაპარაკი და აი აქ ამ შეხვედრებზე და აი ამ კოუჩინგის ტრენინგებზე პირდაპირ გამოიკვეთა ჩვენი პარტნიორების სურვილი ჩვენთან ამ კუთხით თანამშრომლობისთვისაც. იმიტომ რომ ხედავენ, რომ კომპანიას ყავს წარმატებული პარტნიორები თუ კვალიფიკაციების მიხედვით და თუ შემოსავლების მიხედვით. ფაქტია, რომ ჩვენ მუშაობა ვიცით და შეგიძლიათ მოგმართოთ, ვინც ახლა მაგალითად ესწრება ჩვენს ტრენინგს და ჯერ კიდევ არ აქვს გადაწყვეტილი, რომ პარტნიორული პროგრამა აირჩიოს თუ არა, მე თქვენ შეგიძლიათ ამ ტრენინგებზე დასწრების მიხედვითაც განსაზღვროთ ეს და პლუს აქვე გეტყვით, რომ ჩვენი გუნდი არის მზად ნებისმიერი ახალი პარტნიორი აიყვანოს, ასწავლოს, გააკეთებინოს ეს საქმე იმ დონეზე, რა დონეზე ჩვენ ვაკეთებთ და იქნებით ძალიან კმაყოფილი. მოდი დღეს ვისაუბროთ სწორედ იმ საკითხებზე, რა შეიძლება ჩვენ გასწავლოთ, მინიმუმს მარტივ ნაბიჯებს აკეთეთ, ხო? რა შეიძლება რომ გასწავლოთ, რომ თქვენ წარმატებას მიაღწიოთ. თუმცა წარმატება ძალიან ზოგადები, აქვე გავშიფრავდი ამ სიტყვას, რომ როგორ შეგიძლიათ ჩვენთან ერთად გადადგათ ისეთი მარტივი ნაბიჯები, რომ თქვენ შემოსავალი ქონდეთ მანამდე, სანამ კომპანია დივიდენდებს გადაგიხდით. ან თქვათ, სანამ კომპანია გამოაცხადებს აქციას, როგორც ანატოლი იუნიცკის ჰქონდა გამოცხადებული ადრე პირველ ინვესტორებისთვის, ჰქონდა ანაზღაურება დოლარში, აუნაზღაურა, შემდეგ ჰქონდა გაცვლა ტოკენებში, შემდეგ ჰქონდა 75 პლუსით კიდევ აქცია და ეხლა კიდევ დაიგეგმება ალბათ კიდევ რაღაც აქცია. ამ აქციების გარდა
ჩვენ თუ გვინდა რომ მონაწილეობა მივიღოთ ამ პროექტის განვითარებაში, ზოგადად სწრაფად განვითარებას შეუწყოთ ხელი, ანატოლი იუნიცკის ამ პროექტის სწრაფ განვითარებას შეუწყოთ ხელი, ჩვენ ამაში კომპანია გადაგვიხდის თანხას. ამიტომაც არაჩვეულებრივ პროფესია შეიძენთ, არაჩვეულებრივ ადამიანებთან გექნებათ ურთიერთობა, ძალიან პროფესიონალურად იმუშავებენ თქვენთან, მეგობრებო, და გარდა იმისა, რომ თქვენ აქედან კმაყოფილი იქნებით და სარგებელი გექნებათ, გექნებათ უახლოესი შემოსავალი, თქვათ, ერთ თვეში, ორ თვეში, სამ თვეში და ასე შემდეგ, და პლუს აქ აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ თქვენ ჩვენთან ერთად, გარდა იმისა, რომ ამ კომპანიაში ამ ცოდნას გამოიყენებთ, ისეთ უნარებს გამოიმუშავებთ და ისეთ საქმეს გასწავლით, რომელიც ცხოვრების ნებისმიერ პერიოდში, ნებისმიერ სივრცეში და ნებისმიერ პროფესიაში გამოგადგებათ. თუ კი თქვენ გინდათ, რომ ამ კუთხით ითანამშრომლოთ, ესე იგი ჩვენ აქ უნდა გავაფორმოთ ხელშეკრულება, გარდა იმისა, რასაც პლატფორმაზე აფორმოთ, რომ ჩვენ დავიწყებთ პარტნიორული პროგრამას, დავიწყებთ ასევე თანამშრომლობას, დავიწყებთ ასევე თქვენ განვითარებაზე ზრუნვას. თუ ამ ყველაფერზე თქვენ ხართ თანახმო, ჩვენ ამაზე ხელშეკრულებას გავაკეთებთ. ეს რაც შემიძლია ახლა აქედან ამ პლატფორმიდან მე თქვენ შემოგთავაზოთ. დღეს ვისაუბრებთ სწორედ აი ამ ნაბიჯებზე, მეგობრებო, ვიცით რომ ჩვენმა კომპანიამ დასაწყისიდან 2014 წლიდან ერთ წელიწადში გადაწყვეტილება მიიღო, რომ აერჩიათ სისტემა, რომელიც რეკომენდაციების მეშვეობით შემოიყვანდა უფრო სწრაფად ინვესტორების რაოდენობას კომპანიაში და უფრო მალე მოხდებოდა ინვესტირება ამ ფონდში, და გამოყენებული იყო სწორედ ისეთი სისტემა, როგორიც არის მაგალითად მარკეტინგული სისტემა, ადამიანებთან პრეზენტაციებით და რეკომენდაციებით ინვესტიციების მოზიდვა კომპანიაში და ამ ინვესტიციების რეგისტრაცია როგორ ხდება. აი ამ ინვესტორების რეგისტრაცია, მეგობრებო, ხდება ორი მეთოდით. ერთი არის, როდესაც შენ პიროვნება, რომელსაც რეგისტრაციას უკეთებ ყოველ ახალ ინვესტორს და ყოველ ახალ ინვესტიციას პირადად პირველ ხაზში, საიდანაც შენ გაქვს 15% შემოსავლისა გადახდილი თანხის 15%, და მეორე, როდესაც ეს ადამიანები აკეთებენ იგივეს და თქვენ, ასე ვთქვათ, იხარჯებით და მუშაობთ ორგანიზაციის განვითარებაზე. ორგანიზაციის განვითარება შესაძლებელია, მეგობრებო, უსასრულოდ. შეგვიძლია მეორე დონე განვითაროთ, მესამე, მეოთხე და ასე 24 და 25 დონეც კი შემოსავალს აძლევს ადამიანს. კვალიფიკაციების და მიხედვით იზრდება თქვენი შემოსავლები და პარალელურ რეჟიმში თუ თქვენ ორგანიზაციის განვითარებას აკეთებთ, როგორი სიღრმეც არ უნდა იყოს, აი აქ არის ზუსტად ამ სლაიდზე აღნიშნული, ეს როგორი სიღრმეც არ უნდა იყოს, თქვენ შემოსავალი გექნებათ. გააჩნია, როგორი კვალიფიკაციით იქნებით შეფასებული, ხო? ერთი არის, ესე იგი, ამას ქვია პირველ ხაზში რეგისტრაცია, როდესაც პირადი შემოსავალი გაქვს თითოეული ინვესტიციიდან 15%, და მეორეა, როდესაც რამდენიმე ადამიანი ყავთ გუნდში, ქმნით გუნდს და ამ გუნდთან ერთად თქვენ აკეთებთ ორგანიზაციის განვითარებას. ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრა, თვითონ ეს სისტემა. ძალიან მომგებიანია აი ესეთი კომპანიას და ასეთი მარკეტინგული სისტემები, ძალიან მომგებიანი პარტნიორებისათვის, იმიტომ რომ არავინ არ რჩება ანაზღაურების გარეშე. და ამის შესახებ სხვათაშორის ანატოლი იუნიცკი ყოველთვის ამბობს, რომ ეს არის დამსახურებული ანაზღაურება ინვესტორების მიმართ, რამდენადაც ისინი მე ძალიან მეხმარებიან ამ წლების განმავლობაში, რომ ეს ყველაფერი გაკეთებულიყო. ამიტომ გიხდით უდიდეს მადლობას, ეს არის მისი სიტყვები. ჩვენ ამას ძალიან ხშირად ვიმეორებთ, ეს არის სამართლიანი მიდგომა თვითოული პარტნიორის და ინვესტორის მიმართ, დამფუძნებლისგან, ანატოლი იუნიცკისგან და ასევე ჩვენი კომპანიის მმართველობითი საბჭოსგან, რომელიც ამ მარკეტინგულ სისტემაზე მუშაობს, ხო? ჩვენ მუშაობთ, მეგობრებო, 4 ნაბიჯიანი სისტემით. რა არის ეს 4 ნაბიჯი? პირველი არის, როდესაც ადამიანს ვაგებინებთ ჩვენ ამ პროექტის შესახებ, აკეთებთ დაპატეჟებას. ეს დაპატეჟება იქნება უბრალოდ ინტერეგის დონეზე ინფორმაცია, ეს დაპატეჟება იქნება სპეციალური ზარით, ეს დაპატეჟება იქნება ადამიანს გავაგებინოთ და მოვიწვიოთ სადმე ღონისძიებაზე, თუ ეს დაპატეჟება იქნება რეკლამით სოციალურ ქსელებში. ამას ყველაფერს ქვია დაპატეჟება. თუნდაც ავიღოთ რეკლამა, რომელსაც ადამიანები აგნებენ სოციალურ ქსელებში, ისინი ხედავენ ამ ინფორმაციას, ხედავენ, რომ ეს არის შემოთავაზებები, ხედავენ, რომ ეს არის საინვესტიციო პლატფორმა და კიდევ ხედავენ, რომ აქ არის შემოსავლები, ხო? ის ადამიანები შემდეგ შემოდიან ჩვენთან კონტაქტზე და ჩვენ მათთან ვაგრძელებთ მუშაობას.
ფაქტიურად იგივე ამას ყველაფერ დავაქვათ დაპატიჟებები. Ამ დაპატიჟებებში შედის სხვადასხვა ვარიანტი. Ჩვენ შეგვიძლია დავაპატიჟოთ ადამიანის სპეციალურად დაურეკო და ვუთხრათ, მაგალითად ჩვენი ნაცნობიან მეგობარი. Სპეციალურად დაურეკო და ვუთხრათ, რომ არის ახალი პროექტი, რომელიც 2014 წლიდან მუშაობს და საქართველოში ძალიან აქტუალურია ახლა ეს თემა, ეს ეხება ახალ ტრანსპორტს, ახალ სისტემებს სატრანსპორტო ინდუსტრიაში და გექნებათ საშუალება, რომ აქ გახდეთ თანამონაწილე ამ პროექტის, თანამონაწილე ამ სიახლის, თანამონაწილე ახალი ტექნოლოგიების და ამავე დროს სარგებელი ძალიან სერიოზული მიიღოთ. აი ეს არის სულ დაბადიჟება, თქვათ, ახლობელს და მეგობარს რომ ეუბნებით, ხო? არის მეორე ვარიანტი, როდესაც რეკლამას პირდაპირ ნახულობს უცხო პიროვნება, ამას ცივი კონტაქტი ქვია, ან სოციალურ ცენტრებში ქვია ლიდები. დღეს ლიდების ინსტიტუტი სხვადასხვა ძალიან მიღებულია ძალიან ბევრ კომპანიებში. ფაქტიურად კომპანიები მაქსიმალურად მიუხედავად თუ მეტეს რა ეს პანდემია დაემთხვა ბოლო ერთი წელი, სპეციალურ პროგრამებს ქნიან, რომ ლიდებზე გადავიდნენ კომპანიები სამუშაოდ. გამიგეთ, ვიდრე პიროვნულად ესაუბრონ რაიმე პროდუქტზე, ვიდრე ის, რომ პროდუქტი, რომელიც უნდა გაყიდონ, ეს იქნება მაღაზია, ინტერნეტ მაღაზია თუ ასე შემდეგ, იმას თავისი მომხმარებელი უნდა უპოვოს. და სანამ ის ამ მომხმარებელს იპოვეს აი ამ ჩაკეტილ სივრცეებში, რა სიტუაციებში დღეს ქვეყანა იმყოფება, მას ურჩევნია სოციალური ქსელებიდან გააქცელოს თავისი პროდუქტის რეკლამა და იქიდან მოიზიდოს ლიდები. ლიდები არიან ადამიანები, რომლებიც თვითონ აგნებენ იმას, რაც მათ ჭირდებათ. და ესე შემოდის, ასე ვთქვათ, სოციალური ქსელებიდან მათი ინფორმაციები. ერთ-ერთი ასეთი დაბადიჟებაც არის სწორედ ეს ადამიანი, რომელიც იგებს რეკლამით ჩვენ შესახებ. Იქ საკონტაქტო არის, საკონტაქტო ტელეფონი თუ შესავსები ბარათი, რომელსაც ისავსებ და შემდეგ ჩვენ ამას ჩვენ ბაზაში ვხედავთ. რას ვაკეთებ ჩვენ შემდეგ? ამ ბაზიდან ვიღებთ მის ტელეფონს და პირადად უკავშირდებით, ვეუბნებით, მოგესალმებით, მე ვარ კომპანია ამ ადამიანის წარმომადგენელი SkyWay Community-ს და გაგესაუბროთ იმის შესახებ, თქვენ რაც მოგეწონათ სოციალურ ქსელებში. კი, როგორ არ მომეწონა, გიპასუხებენ იმ წუთში და ქვეშ შეგიძლიათ შეკითხოთ, რა მიმართულებით ვისაუბროთ, თქვენ რა მიმართულება უფრო გაინტერესებთ. ტექნოლოგიები თუ აინტერესებს, ტექნოლოგიების კუთხით, იმიტომ ეს არის უცხო პიროვნება და ჩვენ პირდაპირ პრეზენტაციის ჩატარება რომ დავიწყოთ, ყველა დავკარგავთ დროს და ენერგიას, უნდა ვიცოდეთ ზუსტად ადამიანი რითი დაინტერესდა. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ მე შემთხვევით დავაჭერე. არ ვიცოდი რა იყო და გავაკეთე რეგისტრაცია, მაგრამ უმრავლესობა უკვე ხდება რა არის, ან აინტერესებს კონკრეტულად ინვესტიციას სად და როგორ გააკეთოს. შემდეგ კონკრეტულად აინტერესებს რა შემოსავალი ექნება, რა დივიდენდი ექნება და ასე შემდეგ. შემდეგ ზოგს აინტერესებს კონკრეტულად ტექნოლოგიები სად არის აშენებული და როგორ და შემიძლია მე ეს ნახო და ასე შემდეგ. ეს მესამე. რამდენიმე ვარიანტია, მოკლედ რომ ვთქვათ, ხო? ამ ადამიანთანაც ვატარებ ზუსტად იგივე სამუშაოს, რასაც ვატარებ მეგობართან და ნათესავთან. განსხვავება მარტო ის არის, რომ თუ იმ მეგობარს შენ სპეციალურად უნდა დაურეკო და პირველი ინფორმატორი ხარ შენ, ამ შემთხვევაში ეს ცივი კონტაქტი, რომელიც სოციალური ქსელებიდან მოვიდა, შენ არა ხარ პირველი ინფორმატორი, რეკლამაა პირველი ინფორმატორი, მაგრამ მერე შენ იგივე საგრძელებ. აბსოლუტურად იგივეა. თუ ადამიანს უნდა მუშაობა, ის ახლა ახლობელთან იმუშავებს თუ უცხოსთან, აბსოლუტურად სურეთია, თუ კი თქვენ სწორი მუშაობის უნარები გამომუშავებული გაქვთ. აი ეს არის და ეს, ხო? ეს მეორე ვარიანტია. მესამე ვარიანტია უბრალოდ საზოგადოებას გააგებინოთ, რომ ინერგება ახალი სფერო ტრანსპორტის ინდუსტრიაში. ეს საზოგადოება შეიძლება იყოს მიზნობრივი საზოგადოება, რომელსაც თქვენ ამოარჩევთ თქვენი წრიდან. მიზნობრივი საზოგადოება ნიშნავს, ან მიმართულება აქვს ასეთი, ან დაინტერესებულია ამ კუთხით, ან ტექნოლოგიებით ინტერესდება, ან რაღაც სამთავრობო კავშირებია და შეიძლება მათთან სერიოზული ლაპარაკი, ან არის კონკრეტულად ბიზნეს სფეროს წარმომადგენელი, რომელსაც ნამდვილად აქვს ინტერესი ინვესტირება გააკეთოს რაიმე პროექტებში. და ასე შემდეგ, მოკლედ, აი ამ ადამიანებს ჩვენ კატეგორიებად დავაწყობთ ჩვენს ბაზაში. ჩვენი ბაზა სად არის? ჩვენი ბაზა გვაქვს თავში, მაგრამ ჩვენ ეს ბაზა შეგვიძლია გადავიტანოთ ჩვენს რეულებში, ხო? გავაკეთოთ რეული, სადაც გვექნება შექმნილი ჩვენი ბაზა. გნებავთ, გავაკეთოთ ონლაინ სივრცეში სადმე, ან ექსელის ფორმაში, ან გუგლის ფორმაში შეგვიძლია გავაკეთოთ ესიები და დავყოთ კატეგორიების მიხედვით. და რომელ კატეგორიას და რანაირი მიდგომით უნდა ვიმუშაოთ, აი ამ კატეგორიებს ჩვენ გასწავლით. მაგალითად, როგორ წენვა ნაგიხსენეთ, მეგობართან როგორ ვიწყებთ, ცივ კონტაქტთან, სოციალურ ქსელებიდან, ლიდერთან როგორ ვმუშაობთ,
თუ ვარჩევთ ბიზნეს სფეროს წარმომადგენლებს, რანაირი მიდგომით ვიწყებთ მათთან ამ თემაზე საუბარს, ეს არ არის იგივე, რომ თქვა დაუპატიჟოთ ცივი კონტაქტი და მას აუხსნათ უცებ პრეზენტაცია, ეს არ არის. მათთან შეიძლება მოლაპარაკება და შეხვედრა ან ზუმში, ან სადმე სხვაგან, რომ როცა ადამიანს თქვენ თვლით, რომ შეიძლება ის მსხვილ ინვესტორად მოიაზრება თქვენი სანაცნობო ბაზიდან, ხო? თუ მსხვილ ინვესტორად მოიაზრება, ესე იგი მას და საუბარი სხვანაირი ეტაპით უნდა დავიწყოთ. ამასაც აგიხსნით აი ამ დონის ადამიანებთან, როგორ ხდება საუბარი ამ შეთავაზებებზე. მოკლედ და კონკრეტულად, პირველი ნაბიჯი, მეგობრებო, ეს დაპატიჟებები, რაც მე ვილაპარაკე, ეს ყველაფერი არის პირველი ნაბიჯი და ამას ყია დაპატიჟებები. რა არის მეორე ნაბიჯი ამ ადამიანებთან? იგივე ლიდერთან, იგივე მეგობრებთან, იგივე ბიზნეს სფეროს წარმომადგენლებთან, ყველგან, მეგობრებო, არის მეორე ნაბიჯი: ინფორმაციის მიწოდება, მასალის მიწოდება. იქ თუ ჩვენ უკვე პირველივე შეხვედრაზე შეიძლება ჩავატარეთ პრეზენტაცია, მასალის გაგზავნა და ამის დადასტურება, რომ ეს მასალა არსებობს, ეს აუცილებელი პირობაა. და პირველი არის მასალაში, მეგობრებო, აქვე უნდა გავითვალისწინოთ, პირველ მასალად ითვლება რეფერალური ბმული, რომელიც თითოეულ პარტნიორს, თითოეულ ინვესტორს აქვს მოცემული მენიუში პარტნიორები და პარტნიორების ინსტრუმენტები. ლენდინგი იქ უნდა შეხვიდეთ, იქ ნახავთ თქვენ ლენდინგებს და ამ ლენდინგიდან რომელიმე სამოარჩევთ. თუ კი თქვენ ამ ბმულს აძლევთ ადამიანს, ამ ბმულის მეშვეობით ის იგებს ძალიან ბევრ რამეს კომპანიის შესახებ. ფაქტურად პრეზენტაციაში გვიჩადებული და ამავე დროს ისაკეთებს რეგისტრაციას. ჩვენ ნებისმიერ ასეთ ჩვენ ნაცნობს თუ უცნობს უხსნით. რატომ არის საჭირო რეგისტრაცია? რეგისტრაცია არის საჭირო იმისათვის, რომ თქვენ გქონდეთ წვდომა ყველა დოკუმენტთან, იურიდიულთან, ფინანსურთან, საინვესტიციო წინადადებებთან, საინვესტიციო პაკეტებთან, საპარტნიორო პროგრამასთან, ინფორმაციები და ტელეხიდები და ვებინარების ინფორმაციასთან და ბოლოს და ბოლოს ახალ ამბებთან, სადაც თქვენ შედიხართ და ნახულობთ იმ არქივს, რომელიც 2014 წლიდან დღემდე არსებობს. ეს არის უნიკალური, აქვე უნდა უთხრათ თქვენს დასაპატიჟებელ სტუმარს, ასე ვთქვათ, რომ ეს არის უნიკალური მასალა, რომელსაც ვერ ნახავთ ვერსად. აქ არის ყველაფერი, რაც კი გაკეთებულა 2014 წლიდან დღემდე. და ის კითხვები, რომელიც ამ ადამიანებს აქვს თქვენს მიმართ, ძალიან ბევრი კითხვა ფაქტიურად უკვე გამოირიცხება, იმიტომ რომ ის ხვდება, რომ ეს არის პლატფორმა, სადაც მე შემიძლია შევიდე და ძალიან ბევრი რაღაცა ვიზუალურად ნახო. ერთი არის, რომ მე თქვენ გიპასუხებთ სტუმარს, ასე ვთქვათ, ან ზუმის პროგრამაში პრეზენტაციაზე, ან ტელეფონით, ან ცალკე შეხვდით სკაიპში, ან ასე, ან თუნდაც პირადად შეხვდით, დამინახეთ და მე თქვენ ეს მოგიყევით. მაგრამ მეორეა, როცა შენ ვიზუალურად ამ ხელა ისტორიას ნახულობ. ეს არის, მეგობრებო, ადგილი პლატფორმაზე. თუ კი თქვენი სტუმარი ამ ადგილამდე მიიყვანეთ, ჩათვალეთ, რომ ნდობა ალბათ 80%-ით გაიზრდება თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ კი არა, კომპანიის მიმართ. ნდობის ფაქტორი აქ ადამიანები, როგორი ახლობელიც არ უნდა იყოს. პირველი ახლობლებია ნდობის ფაქტორს. ეს არის საინვესტიციო პლატფორმა, სადაც ადამიანებმა უნდა გააკეთონ ინვესტიცია ახალ ინოვაციურ სატრანსპორტო ინდუსტრიაში, ტექნოლოგიებში, რომლის მეშვეობითაც რაღაცა პერიოდის შემდეგ მათ ექნებათ ხედვა იმისი, რომ მათ ექნებათ სერიოზული სარგებელი. მაგრამ აი ეს ხედვა რო შეიქმნას, ეს სარგებელი რომ მათთვის იყოს დამაჯერებელი და ნდობა რომ გაიზარდოს, მეგობრებო, აი ეს მომენტი რომ მიიყვანოთ სტუმარი ახალი ამბების განყოფილებამდე, ის უნდა იყოს დარეგისტრირებული, აჩვენოთ ეს ახალი ამბები და აჩვენოთ ის არქივი. აქვე შეგიძლიათ აჩვენოთ საინვესტიციო განყოფილება და აქვე შეგიძლიათ აჩვენოთ ფინანსური ნაწილი, საიდანაც ხდება გადარიცხვები და შეძენა აი ამ ჩვენი საქციო პაკეტების. რატომ არის საჭირო გარდა ამ ახალი ამბებისა მივიყვანოთ საქციო პაკეტებამდე? იმიტომ რომ იქ წერია $250-დან შეგიძლიათ გააკეთოთ ინვესტიცია $150,000-ამდე. ეს არ არის უბრალო კომპანია, ხო, ჭყალებში, რომელიც ყიდის რაღაც პროდუქტს. ესე არ არის. ეს არის ძალიან სერიოზული საინვესტიციო პლატფორმა, რომელსაც აქვს უდიდესი მომავალი და ესა მომავალი არ არის ნახევარი წელი და ერთი წელი. მომავალი არის თითქმის მთელი ჩვენი ცხოვრება, დარჩენილი ცხოვრება, რომელის პერიოდში ჩვენ ეს სარგებელიც უნდა მივიღოთ და ჩვენი თვალით ნახოთ, შევეხოთ და
გავაკეთოთ, ავაშენოთ, განვავითაროთ მთელს მსოფლიოში და მთელს პლანეტაზე ეს პროექტი. აი ასეთი გლობალური მიზნებისთვის სხვათაშორის ძალიან ბევრი ადამიანი არის მზად. შეიძლება დღეს ფინანსურად ბევრი არ არის, ნათრო 100,000-ების აქციები იყიდოს, მაგრამ მორალურად და მოთხოვნილება დღეს მსოფლიოში ნამდვილად დგას, აი ასეთი გლობალური პროექტების მხარდაჭერისათვის ნამდვილად დგას. და ზოგადად მთელ მსოფლიოში, როგორც ჩვენ ახლა უყურებთ, ყველაზე აქტუალური გახდა დღეს პროექტები, რომელიც უკავშირდება ეკოლოგიას, განვითარებას, ახალ ტექნოლოგიებს და ასე შემდეგ. და ჩვენ ერთ-ერთი მათგანი ვართ, რომელიც 2014 წლიდან საკმაოდ მყარად იდგავს ფესვებს მსოფლიო ბაზარზე და დღეს უკვე ეს კომპანია არის უძლიერესი, ეს არის უკვე დიდი კორპორაცია, რომელიც რეალურად აშენებს აი ამ გზებს არაბეთის ემირატებში, ქვეყანაში, სადაც ძალიან ბევრი სიახლე ინერგება და მათ შორის არის SkyWay. ეს არ არის შემთხვევით, ეს არის სერიოზული გადაწყვეტილება ამ ქვეყნის პირველი პირების მიერ. აი ეს არის მეორე ნაბიჯი, როდესაც ადამიანს მიიყვან ისეთ ინფორმაციამდე, რომელიც მოიპოვებს თქვენთან ნდობას, დაინახავს გარანტიებს, დაინახავს რა სამგებელი შეიძლება მან მიიღოს და აი ამ სამი რაღაცის, თუნდაც მინიმუმ სამი რაღაცის მეშვეობით მან მიიღოს გადაწყვეტილება. ეს არის მეორე ნაბიჯი. აქ მხოლოდ ეხება ინფორმაციას და მესამე ნაბიჯი არის სწორედ იმ საკითხებზე მოლაპარაკება, რა კუთხით უფრო არის ეს ადამიანი დაინტერესებული, ესე იგი, თუ ეს არის საინვესტიციო ნაწილში, თუ ეს არის ეკოლოგიის ნაწილში, თუ ეს არის თუ რა ნაწილში, აი მესამე ნაბიჯზე ვარკვევთ შეხვედრას, შემდეგ კონტაქტს უფრო სწორად, ახლა შეხვედრას აღარ ვამბობთ, რომ ყველაფერი ვირტუალურად ხდება, შემდეგი კონტაქტი ირკვევა მესამე, როდესაც მოდის ამ ადამიანებისაგან ინტერესი. მაგრამ ამ ნაბიჯს აკეთებს მოპატიჟე, ესე იგი ჩვენ. ჩვენ არ ველოდებით, რომ გვითხრას ადამიანმა ძალიან კარგი რომ ინფორმაცია მომეცი, დიდი მადლობა, მე დაგიკავშირდებით. დიდი მადლობა, გადავხედავ, დაგიკავშირდებით, გავეცნობი, დაგიკავშირდებით. ეს იცით როგორი სიტყვებია, რომელიც ისედაც დილობიანმა და შეგნებულმა ადამიანმა ისედაც ასე უნდა გითხრათ. რატომ ღაც პარტნიორები თვლიან, რომ მან ესე მითხრა, რომ გავეცნობი და დაგიკავშირდებით და ზის და ელოდება, როდის დაუკავშირდებით. ეს არის კულტურის მადლიერების გამოხატვის ერთ-ერთი ფორმა, რომ მე გავეცნობი და დაგიკავშირდებით. აბა რა უნდა გითხრათ ადამიანმა, როდესაც თქვენ ინფორმაციას აძლევთ, ამდენ მასალას აძლევთ პლატფორმას ასრულ და ასე შემდეგ. გაჩუმდა ეს? თუ გითხრას, რომ არ დაგიკავშირდები, ან გავეცნობი და შენ მე დამირეკე, ამას არ გეტყვით. მაგრამ ეს უკვე შინაგანად ქვეცნობიერში ნაგულისხმებია, რომ თქვენ ამ ადამიანს უნდა დაუკავშირდეთ. არ უნდა დაკარგოთ ამაში დრო. თქვენ იქვე შეგძლიათ დასვათ კითხვა, რო თქვენი აზრით, როდისთვის იქნებით მზად, რომ მე თქვენ დაგიკავშირდეთ. თუ ვერ გეუბნევათ, თქვენ ეუბნებით თქვენ ვადებს. იმიტომ რომ თქვენ ხართ დაკავებული ადამიანი და ნამდვილად არაპირებთ ნებისმიერ კლიენტს ელოდო თვეობით და კვირაობით. ერთი დღე თუ ცოტა, მაქსიმუმ ორი დღე. თუ მაგალითად ადამიანი თulis რომ მხოლოდ შაბათ-კვირას ისვენებს და რაღაც კონკრეტულ რიცხვებს ან დღეებს მიითითებ, პირველივე მიითითებულ დღეზე შეთანხმდებით და მორჩება ამით და ეუბნებით: მე თქვენ დაგირეკავთ და კიდევ დავაზუსტოთ ჩვენი შეხვედრა. შეათანხმებთ, ჩაიწერთ და მე ეუბნებით: მე თქვენ დაგიკავშირდები, თუ შაბათ დღეს ხართ მოლაპარაკებული, ეგ არის ყველაფერი მესამე ნაბიჯი, ხო, თუ შაბათ დღეს ხართ მოლაპარაკებული, ეუბნებით: მე თქვენ დაგიკავშირდებით პარასკევს და ამ დროის დასაზუსტებლად, რომ არაფერი შეიცვალოს. გამიგეთ კიდე აზუსტებთ პარასკევს და სამშაბათი არის უკვე შეხვედრა, ეს იქნება ზუმი, სკაიპი თუ ოფლაინ შეხვედრა, მნიშვნელობა არ აქვს. აი ამ შეხვედრაზე ყველა დეტალია გასავლელი. დეტალებში რა შედის? პირველი, ამ ადამიანს რა აქვს მოტივაცია, რომ ამ პლატფორმაზე შემოვიდეს? იქ უნდა გაარკვიოთ მესამე ნაბიჯი, მისი მოტივაცია რა არის. შემოსავლები, მუშაობა, ახალი სამსახური, ზოგადად განვითარება უნდა თუ უბრალოდ მაგარი ბიჭია და სიტყვაზე ეხლა და ტექნოლოგიებში გარკვევა ჭირდება? არიან ასეთები. მე მაგალითად მქონდა რამდენიმე დღის წინ ასეთი შეხვედრა და საუბარი, რომელიც გაახარებული, აქტოვანებული, ვერც წარმოიდგენთ როგორი აქტოვანებული იყო ადამიანი, ლაპარაკობდა რა ასეთ რაღაცებზე, მე მთელი ცხოვრება ვოცნებობდი და მე მივაღწია ამას, რომ აი ეს ყველაფერი მივიღო და მე შემიძლია გავაკეთო ეს, მე შემიძლია ის, მე შემიძლია ამ ადამიანს, ვინც მე მესაუბრა,
მიაჩნია, რომ მას უამრავი უნარები და ცოდნა აქვს და უამრავი გამოცდილება აქვს და აი ასეთ გლობალურ პროექტს თუ მელოდებოდა მთელი ცხოვრება, რომ მისი მხარდაჭერა ყოფილიყო მნიშვნელოვანი ამ პროექტისთვის. კი ბატონო, მე ავუხსენი, რომ თქვენი მხარდაჭერა ამ პროექტისთვის პირველ რიგში არის ინვესტიცია. Ხო, მაგრამ მე ეს შემიძლია, ეს შემიძლია, ეს შემიძლია, იმდენი რამე შეუძლია და ამ დროს არაფერი არ შეუძლია. ხვდით? ესე იგი, მესამე ნაბიჯი, მეგობრებო, პირველ რიგში ეს არის გავარკვიოთ ამ ადამიანის პოზიცია. Да პირდაპირ შეგძლოთ ვთქვათ, თქვენ რა პოზიციას აირჩევთ. ხანდახან ამ კითხოს ვერ ხვდება, რა უხსენეთ, გაუშიფრეთ რა პოზიცია. ინვესტორის პოზიცია თუ პარტნიორის პოზიცია. Да ქვია უხსენეთ, რა არის ინვესტორი, რა არის პარტნიორი. Აქ არ არის ლაპარაკი პოზიციაზე, რომელიც არც ერთია და არც მეორე. Да ძალიან ხშირად ხდება, ძალიან ჭკვიანები ხო, ესე ბჭყალებში რო ხო, ძალიან ჭკვიანი ადამიანები ფიქრობენ, რომ თვითონ იმდენად მნიშვნელოვანია. Ამ პროექტისთვის მას შეუძლია თები გადადგას. ამ დროს არც ერთი პოზიცია აქვს დაფიქსირებული და არც მეორე. Რა არის მისი პოზიცია? ხო? ამიტომაც აი მესამე ნაბიჯზე ჩვენ ვარკვევთ აი ამ პოზიციას ადამიანის, რომ ვიცოდეთ რა გზა და რა მიმართულება მივცეთ. მნიშვნელოვანია ძალიან მესამე ნაბიჯი ჩვენს მოლაპარაკებაში. Და მეოთხე უკვე იქნება ჩვენ მესამე ნაბიჯზევე, აქ უკვე დარეკვა არის საჭირო. მესამე ნაბიჯზევე უნდა შევთანხმდეთ მეოთხე ნაბიჯზე, როგორ ვაკეთებთ ინვესტიციას, სად, როდის, როგორ, რამდენს. რომ ამ ადამიანს ჩვენ მივეხმაროთ. რომ ყველაფერს აქვს თავის ბადები. როდესაც ადამიანი რეგისტრირდება და უპირველესად ეს უნდა დარეგისტრირდეს, იქ სხვადასხვა პირობები ეძლევა მას. იქ ეძლევა დამატებითი 10%, იქ ეძლევა განმარტების საშუალება 5%. იქ ეძლევა კიდევ რაღაცა, თუ აქცია მიმდინარეობს, იმ აქციასაც თავის ჩარჩოები და ბადები აქვს, ხო? რა ხანის უკვე დარეგისტრირდა და თქვენ ამ ბადებზეც უნდა ილაპარაკოთ. ამიტომ მეოთხე ნაბიჯი იგეგმება მესამე ნაბიჯზე და ეუბნებით, რომ ეს თქვენ გეძლევათ, თუ კი აი ამ ჩარჩოებში ჩვენ ჩავჯდებით. ეუბნებით ერთ დღეში შეხვედრას, ან ორ დღეში შეხვედრას, ან რეგისტრაციის შემდეგ ინვესტიციას და ასე შემდეგ. აქ უკვე არკვევთ ყველაფერს. თუმცა ჩვენ ისიც უნდა გქონდეს გარკვეული მესამე ნაბიჯზე რამდენად მომზადებული მოვიდა ადამიანი. შეიძლება გეუბნებათ, რომ მე კი მივიღე მასალა, მაგრამ იცით რა, მე საერთოდ ვერ მოვასწარი და ვერ მოვახერხე ამ მასალას ღრმად გავცნობოდი. ამ დროს ზოგს ჩართულიც არ აქვს ეს ვიდეო მასალა და არც დარეგისტრირებული არ არის. ამიტომ თქვენ შეგიძლიათ აქვე ვთქვათ, მე თქვენ შემიძლია მოგეხმაროთ რეგისტრაციაში და რახან თქვენ ეს მარტო ვერ მოახერხეთ, ჩემი ასე ვთქვათ, რომ ვიქნები დღეს მე თქვენი გზამკვლევი, მოდით გავიაროთ ექსკურსიას ჩაგიტარებთ პლატფორმაზე და ყველაფერს გაჩვენებთ და შეგიძლიათ მიიღოთ გადაწყვეტილებები. თუნდაც ის, რომ მესამე შეხვედრა შეძლება თუ არ შეძლება, გამიგეთ? ამიტომ თუ კი თქვენ ტელეფონზე ესაუბრებით და უთანხმდებით, ასე ვთქვათ, მესამე ნაბიჯი რა არის, უნდა შეუთანხმდეთ აი ამ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით კონტაქტზე. კონტაქტზე, შეხვედრაზე, Skype-ზე, Zoom-ზე არ აქვს მნიშვნელობა. უთანხმებთ, ხო? ამ შეთანხმებაში აი ეს დეტალები უნდა ჩამოთვალოთ, რომ აი ეს გაეცნო და როგორ გაეცნო, რამდენად სიღრმისეულად გაეცნო, არის თუ არა მზადრო ჩვენ ვისაუბროთ უკვე კონკრეტულ წინადადებებზე, ამ კითხვას უნდა დაუსვათ. ახარ თუ არა მზად ვისაუბროთ კონკრეტულ წინადადებებზე, კონკრეტულ შემოთავაზებებზე. კონკრეტულ თქვენს ინტერესებზე ვისაუბროთ. ყველაფერი, რამაც შეიძლება ეს ადამიანი დააინტერესოს და წამოიყონოს, მესამე ნაბიჯში უნდა მოაქციოთ. გამიგეთ? და შემდეგ მეოთხე ნაბიჯი არის უკვე ინვესტიციები, საბანკო სისტემები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, მეგობრებო, აი ეს ოთხი ნაბიჯი შეიძლება როცა საუბრო ბევრი ეჩვენებოდეს ახლა ახალ პარტნიორს, მაგრამ ფაქტიურად ბევრი აღარაფერი არ არის. ეს არის სულ ელემენტარული, უბრალოდ ამ ელემენტარულში არის გასათვლელი, ვისთან, როგორ, რა დროს, რამდენს ლაპარაკობთ. ვისთან, ვინ არის ეს ადამიანი, როგორ, რა მეთოდით უნდა მივდგეთ. ვისთან, როგორ, რამდენს ლაპარაკობთ. რამდენი უნდა ელაპარაკოთ, უნდა მისცეთ აბსოლუტური ინფორმაცია, თუ უნდა ძალიან ცოტა მიაწოდოთ, ეს უნდა იგრძნოთ, ხო, ამ კლიენტისგან ცოტა ჯობია, რომ ადამიანი ნელ-ნელა ჩამოყალიბდეს. ხანდახან ზოგისთვის ბევრი ინფორმაცია არის დამთრგუნველი, უფრო იკეტება ადამიანი, ან პირიქით ფიქრობს, რომ ეს ისეთი რაღაცა, მე ამას ვერ დავძლებ, ვერ შევძლებ, ვერ შევძლები და ასე შემდეგ. შეიძლება ადამიანს ფინანსური საშუალებაც ჰქონდეს, მაგრამ ინფორმაციულად მისი თავი, აზროვნება და გონება ამდენს ვერ იტევდეს და ჩათვალოს, რომ ეს არის ძალიან
ბევრი და რაღაცა ზეწოლის შეგრძნება დაემართოს, ხო? ამიტომ ძალიან ასე ვთქვათ, ფაქიზად უნდა მოვეპყროთ აი ამ ოთხივე ნაბიჯს, ძალიან ფაქიზი მოსაპყრობია თითოეული მათგანი, რომ ჩვენ სწორი მიმართულება მივცეთ აი ამ შეხვედრებს, ხო? ესე იგი, ჩვენი პარტნიორი, რომელიც ასე ვთქვათ, ახალ თავის თანამშრომელთან იწყებს მუშაობას, სულ 7 ნაბიჯიანი ამოცანა გასავლელი. პირველი არის, აუცილებლად ჩვენ ახლა აი ამ ოთხივე ნაბიჯის დროს ჩვენ ამაზე ვილაპარაკეთ, ახლა უფრო დაწვრილებით, უფრო სიღრმეში შევდივართ, ხო? თემის ჩვენ უნდა ველაპარაკოთ ამ ადამიანს მიზნებთან დაკავშირებით. ესე იგი, თუკი ეს არის ჩვენი პარტნიორი, რომელსაც უნდა რომ რაღაც ნაბიჯები გადადგას, ხო? იგივე აირჩიოს პარტნიორული პროგრამა ამ ადამიანს, ვაკონკრეტებინებთ მიზნებს ჩვენს კომპანიასთან დაკავშირებით. ეს იგივეა წეგამი, რომ გითხარით, ინვესტორია თუ რა პოზიციაა ქარჩეული, ინვესტორია თუ თანამშრომელია თუ პარტნიორია თუ ვინ არის თუ ასე შემდეგ, ხო? აი ამას ვაკონკრეტებინებ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი პირველი, ხო? მეორე, რა თქმა უნდა, ის ბაზა არის, რომელზედაც მე უკვე ვილაპარაკე. აი ეს ბაზა როგორ უნდა შევქმნათ, რომ ჩვენი შედეგი იყოს ძალიან სწრაფი, ხო? მესამე, რა თქმა უნდა, დროის დაგეგმარება აუცილებელია თქვენს პარტნიორთან ერთად, რომ ზუსტად იცოდეს მან არც მან დაკარგოს დრო და არც თქვენ დაკარგოთ ტყუილად დრო, სწორად ვიცოდეთ რა დროს ამ უნდა გავაკეთოთ, ხო? მეოთხე არის ის, რომ თქვენმა ახალმა პარტნიორმა უნდა იცოდეს თქვენ რა უნარები გაქვთ კლიენტთან საუბრის. თუ ის აღთოვანებულია თქვენი მიდგომით, რეგისტრაცია გააკეთა, ინვესტიცია გააკეთა, მაგრამ თქვენი მიდგომა, თქვენი დამოკიდებულება ამ ადამიანთან, ხო? რანაირად გააკეთეთ ეს ყველა, თუ ეს მას მოეწონა და მიხვდა, რომ თქვენ ხართ კომპეტენტური, აი ეს რომ ვაჩვენოთ ახალ პარტნიორს, უნდა შეგვეძლოს მასთან პრეზენტაციად ჩავატაროთ, მისტუმრებსაც შევხვდეთ რამდენიმე შეხვედრაზე, ეს ადამიანები უკვე ყალიბდებიან იმაზე, რომ თქვენ გაქვთ ისეთი უნარი, რომ ახალი პიროვნებების, ახალი ადამიანების დაპატიჟების სურვილი გაუჩნდეთ თქვენთან, რომ მოიყვანონ. ეს დასაწყისში, სანამ თვითონ გახდება პროფესიონალი, ხო? აჩვენოთ როგორ ატარებ პრეზენტაციას. ამ ადამიანმა უნდა დაინახოს, რომ თუ სწრაფად არის ჩასატარებელი 10 წუთში როგორ ატარებ, 20 წუთში როგორ ატარებ, ნახევარსაათში როგორ ატარებ, ონლაინში როგორ ახერხებ ამას, ხო? აჩვენებ თუ არა ვიზუალურ მასალას, რამდენად ხარ ასე ვთქვათ მორგებული და მოქნილი ამ მოვლენებისა და სიტუაციების მიმართ. აი ეს უნდა დაინახოს, ხო? ეს რეალურად უნდა დაინახოს თქვენმა ახალმა პარტნიორმა, ამაში შედის პრეზენტაციაში ეს ყველაფერი, ხო? ამავე დროს, როგორც თვითონ ჭირდება ამ ახალ პარტნიორს და როგორც მისტუმარს ჭირდება, ყველა ჭირდება კითხვებზე პასუხი. მე რა რომ პარტნიორია, მე რა რომ უკვე ინვესტორია. მას ყოველთვის აქვს შეკითხვები, მას ყოველთვის აქვს რაღაც საკითხები, რომელიც თავის სპონსორთან ერთად უნდა რომ გაიაროს. სანამ მოიყვანს სტუმარს, და როცა მოიყვანს სტუმარს, უკვე სხვა კუთხითაც უნდა სპონსორთან ურთიერთობა. ამას ქვია იყოთ თანმხლები თქვენი პარტნიორის, რომელიც ქართულად რომ ავიღოთ, ასე ეძახიან ჩვენ საქმიანობაში, რომ ხელის მიყოლება ჭირდება ახალ პარტნიორს, აუცილებლად, რომ ის არ დარჩეს მარტო გაურკვეველ სიტუაციაში. და რა თქმა უნდა, ბოლო არის მეშვიდე, პარტნიორთან ერთად არკვევთ მის შედავებებს, პარტნიორთან ერთად არკვევთ ახალ პარტნიორს ელაპარაკი კითხვებზე პასუხს, აუცილებლად თუ გინდათ, რომ ამ პარტნიორმა ხვალდაზე გააკეთოს სერიოზული შედეგები თქვენს ბიზნესში, მას ჭირდება ყურადღება და ამ ყურადღებაში შედის სწორედ ეს. თქვენ იყოთ ყოველთვის მზად, უპასუხოთ მის კითხვებს და არამარტო კითხვებს, არამედ დააკმაყოფილოთ მისი ამ კუთხით, ამ ბიზნესთან დაკავშირებული მოთხოვნილებები, რაც აქვს, ხო? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩათვალეთ, რომ საქმე 50%-ით უკვე გაკეთებულია, როდესაც თქვენ ახალ პარტნიორთან თქვენ ეს საუბრები და სამუშაო ჩატარებული გაქვთ. ამავე დროს, როდესაც ჩვენ პირველზე ველაპარაკებით მიზნები, რა აქვს ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით, ხო, არის თუ არა პრიორიტეტული ჩვენი მუშაობა, ჩვენი საქმიანობა, ჩვენი შემოსავლები, ეს კომპანია და ასე შემდეგ, აქვე უნდა გავარკვიოთ მისი გეგმა, ხუთწლიანი რა არის, შეიძლება სულ არ უკავშირდება ამ კომპანიას, არა უშავს, თავარი რო მან თქვენთან ერთად ამაზე ისაუბრა, ხო? შემდეგ მეორე წლიური გეგმა რა აქვს, 6 თვის გეგმა, 1 თვის გეგმა, 1 კვირის გეგმა და თუნდაც ყოველდღიური გეგმა, მასთან ერთად აუცილებლად უნდა გაიაროთ, რომ იცოდეთ რა არის მისი პრიორიტეტები, რა არის მისთვის მნიშვნელოვანი დღეს ხვალ თუ ერთი კვირის თუ ორი წლის მერე, რომ თქვენ იცოდეთ ამ ადამიანთან რა შეიძლება დაგეგმოთ. აი ეს ყველაფერი, რაზედაც ჩვენ ვისაუბრეთ, ხო?
ეს ყველაფერი შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენთვის როულებში, რომ ჩვენ ყოველი ახალი პარტნიორის მიზნები და მიმართულებები ვიცოდეთ და აქვე, როდესაც მიზნებზე ვილაპარაკებთ, აქვე აუხსნათ ადამიანს, რომ მიზანი ერთი არის, რომ შემოსავალი ჰქონდეს, მოზიდვა გააკეთო ინვესტორების, ისწავლო და გავითარდე, მაგრამ არის ერთი მნიშვნელოვანი. ყველა ადამიანს სჭირდება, მეგობრებო, შესაბამისობაში იყოს აღიარებული, როდესაც რაღაცა საკეთებს. თუნდაც აი ადამიანმა გააკეთა ინვესტიცია. ეს არის კლიენტი, მოვიდა და გააკეთა ინვესტიცია. ძალიან კარგი, რომ გააკეთა თავისთვის იყიდა საქციო პაკეტი. მაგრამ თუნდაც ეს პირველი, რასაც ისაკეთებს, გადაწყვიტა, რომ პარტნიორული პროგრამა დაადასტუროს, ეს მოსალოცია უნდა უთხრათ, რომ თქვენ ასეთი მეთოდით თქვენ რომ დაადასტუროთ შესაძლებლობა, გახდით ამ კომპანიის არამარტო კლიენტი, რომელმაც რაღაც აქციები იყიდა, არამედ პარტნიორიც. აი ესეც რომ აუღნიშნოთ, ასევე უნდა აუღნიშნოთ, როცა ეს გახდება ლიდერი, ასევე უნდა აუღნიშნოთ, როცა ეს გახდება მასტერი და ექსპერტი, და თუ კი თქვენ ამ მიმართულებას მისცემთ თქვენს ახალ პარტნიორებს, ჩათვალეთ, რომ რაღაცა პროცენტი, ალბათ მე ვთვლი, რომ 60% შეიძლება დარჩეს ერთგულ პარტნიორად კომპანიის. და ერთგული პარტნიორები ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ, სხვათაშორის დღეს კომპანია რაზედაც დგას, ეს არის სწორედ ერთგული ინვესტორები, რომელიც კომპანიას ყავს წლების განმავლობაში და ძალიან დიდი საყდენი ძალა არის, მინდა გითხრათ, ხო? აქვე ადამიანს უნდა უთხრათო, თუ კი თქვენ გინდათ, რომ ყავდეთ თქვენი გუნდი ამ საქმეში, ჩვენ ამაში მოგეხმარებით. გუნდი შექმნა არ არის მარტივი საქმე და ზოგი ისე ცხოვრობს მთელი ცხოვრება, რომ თავისი გუნდი არ ყავს. არანაირი და რა იგულისხმება ამ გუნდში, თუ ამ ბიზნესში ვართ, ამ ბიზნესში იგულისხმება, რომ თქვენ გეყოლებათ გუნდი, რომელიც იმუშავებს ორგანიზაციის განვითარებაზე, ამავე დროს ფინანსურ, ასე ვთქვათ, ეთილდღეობაზე, იმიტომ რომ ეს მარკეტინგი ასე არის საწყობილი, ხო? თუ კი ესეთი გუნდი თქვენ გეყოლებათ, ჩათვალეთ, რომ უდიდესი პროცენტი ამ საქმიდან მოგებული გაქვთ. სანამ მოვა დივიდენდი, სანამ მოვა ბირჟა და ასე შემდეგ, თქვენ ჩათვალეთ, რომ ამ გუნდის მეშვეობით უკვე მოგებული გაქვთ ეს საქმე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, ჩვენ შეგვიძლია ბაზის შექმნაზე ვილაპარაკოთ, როგორ შექმნათ ბაზა და ატომ არის საჭირო და რა კატეგორიების მიხედვით შექმნათ. ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ იგივე სარეკლამო ინსტრუმენტებზე, ხო? რეკლამა არის ვიზიტკა, რეკლამა არის სოციალური ქსელები, აბსოლუტურად ყველაფერი რეკლამაა, ხო? ამიტომ ამბოზეც შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, როგორ გავაკეთოთ, რა კატეგორიას და რა არის საჭირო, ხო? რასთან და ვისთან რა არის საჭირო. და თუ კი ვიფიქრებთ გლობალურ დიდ წარმატებაზე, რომ ჩვენ ამ კომპანიაში მივახციოთ, მართლაც არსებობს კრიტერიუმები, რას ნიშნავს იყო წარმატებული SkyWay community და ამის შესახებ ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ, ხო? პირველი, სხვათაშორის, სადაც შეგვიძლია თვითონ იყოს თქვენივე საქმიანობის თუ თქვენივე ინვესტიციების რეკლამა, ეს არის თქვენი ოჯახი, სადაც თქვენ შეძლებთ, რომ პირველივე მისვლაზე ამ თქვენ ოჯახის წევრებს აუხსნათ და განუმარტოთ, რა ინვესტიციები გააკეთეთ SkyWay community-ში, რა არის, რას გაძლევთ ეს და ასე შემდეგ. თავარია იყოს დარწმუნებული იმაში, რაც გააკეთეთ, რომ ესეთივე დამაჯერებელი იყოს თქვენი პრეზენტაცია თქვენ ოჯახის წევრთან, ხო? ასეთი საინტერესო სამუშაო გვაქვს ყოველდღიურ ველში, რა თქმა უნდა აღნიშნოთ ყოველდღიური შეხვედრა, ზარი, დაპატიჟება, ან თუნდაც როგორ სიტუაციაში და როგორ მდგომარეობაში იყავით დღეს განმავლობაში, რა დამოკიდებულებებით იყავით თქვენ ბიზნესთან, თქვენ საქმესთან და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან საყურადღებო და კარგი იქნება, რომ ამას ყურადღება მივაქციოთ, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ არ გვექნება სისტემატიური დატვირთვა ამ საქმეში, შემოსავალი ძალიან დააყოვნებს. ყველაფერში შედეგს ადამიანები ღებულობს და მით უმეტეს თუ აქ არის ფინანსურ შედეგზე და ფინანსურ შემოსავალზე, უპირველესი არის, მეგობრებო, სისტემატიურობა. სისტემატიურობა პრეზენტაციაში, სისტემატიურობა დაპატიჟებაში და ახლებთან შეხვედრაში, სისტემატიურობა კვალიფიკაციის გაკეთებაში და ასე შემდეგ, სისტემატიურობა ტრენინგზე დასწრება და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველგან არის სისტემატიურობა. და ამ სისტემატიურობას ქვია სისტემა, რომელიც ჩვენ საქართველოში გვაქვს ძალიან მაღალ დონეზე გაკეთებული და ჩვენი სისტემა არაერთხელ მითხავს ეს და კიდემ უნდა გავიმეორო, წარმოადგენს პრეზენტაციას პირაში ერთხელ, ასევე წარმოადგენს ტრენინგს პირაში ერთხელ, ასევე წარმოადგენს პრეზენტაცია, მოკლე საინფორმაციო პრეზენტაცია კითხვა-პასუხის რეჟიმში, ეს კიდევ ცალკე ბრიფინგის სტილის
ეს კიდევ ცალკე მესამე და კვირაში სამჯერ, როდესაც პარტნიორი, ახალი პარტნიორი კვირაში სამჯერ შემოდის ჯერ პრეზენტაციაზე, მერე ტრენინგზე, პარტნიორების ტრენინგებზე, ახასა და ჩვენა ვართ, ხო? და შემდეგ კიდე მოყავს სტუმარი უკვე კვირას, ეს არის ახალი პარტნიორი, რომელიც ამ კვირაში მომიდა ჩვენთან და დარეგისტრირდა, ხო? კვირას უკვე შემოდის პრეზენტაციაზე, სადაც უცხო ადამიანი შეუძლია შემოიყვანოს უცხო მეგობარი თუ ნათესავი თუ ის იქნება დასვას ამ პრეზენტაციაზე, ონლაინში იქნება თუ ოფლაინში და მის კითხვებზე პასუხი, იგი კითხვებზე პასუხს მიიღებს. ფაქტიურად ჩვენ ერთ კვირაში შეგვიძლია საკმაოდ სერიოზული ჯგუფის რეგისტრაცია გავაკეთოთ მეგობრებო. სერიოზული ჯგუფის, მე არ ვამბობ პიროვნებების, ჯგუფის. და აი ეს ჯგუფურად, ასე ვთქვათ, აზროვნება და შემოსვლა ასეთ კომპანიებში და ინვესტიციების გაკეთება სხვა შორის ძალიან სარფიანია. თვითონ ადამიანები როცა ერთიანდებენ, ეს არის ძალა და კომპანიისთვის არის ძალიან სარფიანი. თუ კი ამას ყურადღებას მიაქცევთ, აქვე მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო იქნება და საყურადღებო იქნება თქვენი პოზიცია კომპანიასთან დაკავშირებით, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა გავდივართ ტრენინგებს, ურთიერთობები, დამოკიდებულებები, ერთმანეთთან ურთიერთობები და ასე შემდეგ, ხო? ეს არის საკითხები, რომლის გარეშეც არანაირი ბიზნესი არ წავა წინ, არანაირი. ეს ყველაფერი ეყრდნობა მეგობრებო, თქვენ კარგად იცით დამოკიდებულებებს და ურთიერთობებს. თუ კი ჩვენ დამოკიდებულებებში და ურთიერთობებში ვიქნებით ძალიან მყარი ჩვენ გადაწყვეტილებებში, ჩათვალეთ, რომ ნამდვილად უკვე გამოგივიდათ ეს საქმე. იმდენად არის მნიშვნელოვანი ამ საქმიანობაში. რა თქმა უნდა, აქ არის მითითებები კიდევ, რომ საუბრის დროს პარტნიორმა უნდა ელაპარაკოს მკვეთრად, კონკრეტულად და ძალიან გასაგებად. რა თქმა უნდა, ეს ასე უნდა იყოს. ასევე უნდა იმუშაონ პარტნიორებმა, რომლებიც აბსოლუტურად მზად არიან თანხმობის და არ დათანხმების შემთხვევაში, მათი ენთუზიაზმი არ დაეცემა და არ დაკარგავენ მოტივაციას მუშაობის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რა თქმა უნდა, იტყვის უარს. ეს არის გამორჩეული თემა, მეგობრებო, გამორჩეული სისტემა, გამორჩეულ ადამიანებთან ვიხდებათ ურთიერთობა და ეს ყველაფერი არის გასათვალისწინებელი. ამდენად ვითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, ჩვენს, ხო? და როგორი სახით შეიძლება ურთიერთოთ ადამიანებთან, ეს იქნება ტელეფონით, თუ ეს იქნება ელექტრონული ფოსტით, თუ როგორი იქნება აი ეს მეთოდი, ხო, თანამშრომლობის, ეს თქვენი ასარჩევია, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი არის. არის კიდევ კითხვები, რომელიც ყველა ადამიანს აქვს. შინაგანად ზოგი სვავს ამ კითხვებს, ზოგი არ სვავს, მაგრამ არის კითხვები, რომელიც აუცილებლად ისმება და ჩვენ ამ კითხვებში უნდა ვიყოთ აუცილებლად მზად. ეს მზადყოფნა იქნება სწორედ აი ასეთი ტრენინგიდან, ვინც კონკრეტულად დამირეკავს და მეტყვის, რომ მე მინდა აი ამ თემაში მოვემზადო, როგორც პარტნიორი ვიაზროვნო, შევძლო ინვესტიციების მოზიდვა და აქედან ჩემი სარგებლის აღება, მომეხმარეთ. აი თუ კი ადამიანი მოდის ასეთი წინადადებით, მერწმუნეთ, რომ მას უნიკალური შედეგებიც აქვს. თუმცა სისტემაში ყველაფერზე უნდა ესწრებოდეს, როგორც პრეზენტაციას, ასე ტრენინგს, თუმცა ცალკე კიდე ინდივიდუალური მუშაობა შემიძლია მე ამ ადამიანთან. არსებობს კითხვები, რომელიც აუცილებლად ისმება და ჩვენ პასუხები უნდა ჰქონდეს. პლატფორმაზე არის მოცემული 10 კითხვა და 100 კითხვა და 100 პასუხი. იქ ტექნიკური საკითხებიც არის და ყველანაირიც არის და ძალიან კარგი იქნება, რომ თქვენ ამას ყურადღება მიაქცეთ, ხო? ჰენ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ასეთი საინტერესო სამუშაო პროცესი გვაქვს ჩვენ, მეგობრებო. ასევე მითითება არის ახლა აქ ძალიან სერიოზული, რომ ადამიანი უნდა გამოიყურებოდეს შესაბამისობაში, როდესაც მოლაპარაკებებს აწარმოებს, იგივე სპონსორზეა ლაპარაკი, იგივე ახალ პარტნიორზეა. და თუ კი ჩვენ გვინდა, რომ ახლა ახალ პარტნიორთან ერთად დავგეგმოთ ძალიან წარმატებული გაყიდვები, ხო, ჩვენი პროდუქტების, საჭირო რომ აი ეს საკითხები კარგად ვიცოდეთ. ეს არის 7 საკითხი, 7 ნაბიჯი, სწორედ ამისათვის, რომ წარმატებული გაყიდვები ქონდეს ჩვენს პარტნიორებს, ხო? და არის კიდევ კონკრეტული პრინციპები, რის მიხედვითაც ვმუშაობთ და ამას აქვს კიდევ უდესი მნიშვნელობა. ასე რომ, მეგობრებო, ჩვენ შეგვიძლია აი ეს მევთვლი, რომ აი ეს დუბლიკაციის ტრენინგები, აი ეს
Paraskevis treningi, რაც მოიცავს მაგალითად სულ რაღაც 40-45 წუთს, ხო? Შეიძლება ჩვენმა ახალმა პარტნიორმა თითქმის ზეპირად იცოდეს აი ეს პროცესი, იმიტომ რომ თავის ახალ გაფორმებულ რეგისტრირებულ ინვესტორთან შეუძლია ამის შესახებ ილაპარაკოს. ეს არის თემა, რომელიც შეგიძლიათ ილაპარაკოთ ყველასთან, ახლა შემოიყვანოთ თქვენი პარტნიორები ნებისმიერი პოზიციით. Гнебовте ще по сута інвестори, гнебовте ще по адамини, რომელსაც გამომუშავება ჭირდება და დივიდენდებამდე უნდა ამ პლატფორმით ისარგებლოს და იმუშაოს. ხო, სულ ერთია როგორი იქნება, მიდგომა არის ისეთი კომპანიისგან, რომ მისთვის იქნება გასაგები. Арц იქნება ზედმეტი, თუ ეს არის ინვესტორი, ნამდვილად არ იქნება და არ დააკლდება, თუ ეს მხოლოდ ინვესტორი არ არის, რომ ის ბოლომდე ჩაწდეს арс ჩვენ როგორ მუშაობთ, რომ არ ჩათვალოს, რომ ეს აქ ეს არ მუშაობს. Გადავიდეს კიდევ სხვა კომპანიებში, როცა ადამიანი მოხდება აქ, მერწმუნეთ რომ ამ შანსის დაკარგვა უკვე მერე ძალიან დიდი ის არის. ტრაგედიის დონეზე შეიძლება ცოტა ხანში მიიღოს უკვე თვითონ ამ ადამიანმა, რომ აქ მოსულმა რომ მერე უარი თქვას თუნდაც მუშაობაზე. Და საერთოდ მე როგორც ვაკვირდები ბოლო ხანებში პარტნიორებს როცა ვაკვირდები, იგრძნობა უფრო მეტი ინტერესი, იგრძნობა უფრო მეტი მოთხოვნილებები კონკრეტულად აი ამ პარტნიორულ პროგრამაზე. თუმცა ჯერ არის სწავლის პროცესი ჩვენთან და რაღაცნაირად მინდა რომ დამოკიდებულებებს როცა გამომჟავონებენ ჩვენი მონაწილეები, რომლებიც ამ ტრენინგებზე კვეთდებიან, ამ დამოკიდებულებებიდან განვსაზღვროთ ჩვენ ვინ არის ესეთი დამოკიდებულებით, რომ ნამდვილად შეიძლება მასთან ბიზნესის შენება ამ კომპანიაში. Ჩვენ ამას ვაკეთებთ 2017 წლიდან საქართველოს გუნდი და რა თქმა უნდა საქართველოს გუნდშიც არ არის ყველა მეორე და ყველა პირველი ამისის მონდომებული. აქ არის რაღაც კატეგორია, რომელიც მონდომებულია, რომ შემოსავალი ქონდეს, რეალურადაც ასე არის, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც თითქოს არ არიან ამ საქმით დაკავებული, მაგრამ ხანდახან ისეთი ინვესტორების ინვესტიციების მოზიდვა შეძლებენ, რომ საკმაოდ სოლიდურ თანხებს გამოიმუშავებენ ხოლმე. ასე რომ ცოდნა, რასაც ჩვენ ვაძლევთ კონკრეტულად ინვესტორს, რომ მან ეს პოზიციაც აირჩიოს გარდა იმისა, რაც მას აქ არჩეული, ხო? აი ამის ცოდნა იქნებოდა ძალიან კარგი ყველასთვის. რომ შეიძლება გავიდეს პერიოდი და მე აღმოჩინო რომ როგორ მე აქ ვიყავი და ამას როგორ ვერ მოვხდი და როგორ არავინ ამეთხრა. ყოველ შემთხვევაში ჩვენი ყოფნის პერიოდში 2017 წლიდან ჩვენ ინფორმაციის გარეშე არ ვთქვათ არავის. თუ მაგალითად ვინმე ჩვენს პარტნიორს ყავს ცალკე ჯგუფი ყავს, რომელთანაც ჩვენ კონტაქტი არ გვაქვს, ვერ ვეკარებით, ვერ უახლოვდები და ის თავისებურად ასწავლის ამ თავი ჯგუფს, ხო? კი ბატონო, არც ეს არ არის პრობლემა, მაგრამ თუ იქ მერე რაღაც გაჩერდება, მერე ჩვენთან არ უნდა ქონდეს პრეტენზია, ასე ვთქვათ, ჩვენ პარტნიორს, ხო? ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ შევქმნათ ერთიანი ძლიერი გუნდი, რომელიც იმუშავებს ამ კომპანიის ანატოლი იუნიცკის პროექტის ახალი ტექნოლოგიების განემთარებაში და დანერგვაში მიიღებს მონაწილეობას. აი ამ შემთხვევაში აბსოლუტურად დამსახურებულ ანაზღაურებას იღებს ჩვენი პარტნიორი. ამ პროექტის განვითარებაში, დანერგვაში, ხო, დაფუძნებაში ზოგადად რომ ავიღოთ პლანეტა, აი ეს ადამიანები, ვინც მონაწილეობას ღებულობენ აქ, ისინი დამსახურებულ ანაზღაურებას იღებენ, მეგობრებო. ეს ძალიან საამაყოა, ამას ძალიან ხშირად გავიმეორებ, ნამდვილად საამაყო დარგია, საამაყო და საჭირო და აუცილებელი საზოგადოებისთვის, მოსახლეობისთვის, საქართველოსთვის და ზოგადად მთელი პლანეტისთვის. და თუკი ჩვენ შეგვიძლია რომ აქ მივიღოთ მონაწილეობა და ჩვენი შვილების მომავლისთვის და ჩვენივე მომავლისი, ჩვენივე განვითარებისთვის აქ ვიყოთ აქტიური მონაწილეები ამ კომპანიის და ამ პლატფორმის და ამ პროექტის, ჩათვალეთ რომ საშვილიშვილოდ უდიდესი საქმე გიკეთებიათ. აი ასეთი საქმეა ეს, მეგობრებო, და ყველას გისურვებთ რომ გაგიჩნდეთ სურვილი, თუ თქვენ დღემდე არ ქონდათ სურვილი, გაგიჩნდეთ ჩვენთან თანამშრომლობის ოფიციალურად და აკეთოთ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან საინტერესო ახალ პარტნიორთან ერთად გავაგრძელოთ ეს გზა. დღეს ამით დავასრულებ პროექტის შეხვედრას. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო.